მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო საჯაროდ და ეს იქნება ერთგვარი მოდელირებული გაშლა საჯარო გაშლა ტაროსი ასე თემაზე ტაროს გაშლა დაკარგული ტაროს გაშლა დაკარგული ნივთის პოვნაზე Da, ak savaraudo variantebia, chamotulili. Pirveli. Nifti daigarga sakutar binashi. Sadat chorobt. Meore. Nifti dakchat megobartan. Mesame. Nifti dakchat stomatologiur kabinetshi. Es chem variantshi vambob, gesmit. Es ari modelirebuli gashla, ro ai ase khteba niftis povna taros mikhedvit. Tken shemtkhovashi, tken individualuri shegitkhvebi ikneba. Sadat mozraob, sadat khart namqopi uakhloves dghebshi, khlebit kho? Ai magatat stomatologiuru kabinetis natsvat sheileba, magaritat, nu, ra vtkvat ekhla, sheileba avtobusshi magaritat dakchat, kho? Sheileba avtobusshi dakchat. An sheileba magaziashi, aptiakshi. Meotkhe, ghamis klubshi. Mekhute, vinmem khomar moipara. Meekhse, mistiurat daikarga. Ai მეექვსესთან დაკავშირებით უნდა გითხრათ რომ ზოგჯერ ხდება მისტიურად დაკარგვა ეს რასთან არის დაკავშირებული როცა ჩვენ სამყაროდან ვღებულობთ რაღაცა მადლს სიკეთეს და ჩვენ მადლიერებას არ წარმოვთქვათ და არც ქველმოქმედი არ ვართ და არც გაცემა არ გვიყვარს როგორ გითხრათ უპოვარზე თანხის გაცემა არ გვიყვარს თავს არ ვიწუხებთ არც ქუჩის ცუგებს და ფისოებს არ ვაპურებთ მოკლედ არ ხართ რა ქველმოქმედი არ ხართ აი ასეთ შემთხვევაში სამყაროს მიაქვს თქვენგან რაღაც ნივთი ან ენერგიები რაც აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე ამიტომ ეს არის ძალიან საფრთხილო თემა როცა რაღაცას ღებულობთ სამყაროდან მადლის სახით უნდა გასცეთ ფინანსურად, მატერიალურად, რომ არ იყოთ დანაკარგში, გესმით, რომ არ დაგაზარალოთ თქვენ სამყარო. სამყარო მუშაობს აი ამ დაბალანსების პრინციპით. დაბალანსება ყველაფერში. კარგით, შევხედოთ აბა ერთი, როგორ პასუხს მივიღებთ. ტაროს გაშლა დაკარგული ნივთის პოვნაზე, მოდელირებული გაშლა. ასე ხდება ნივთის პოვნა ტაროს მიხედვით, ტაროს დახმარებით. Darșit videos bolom de შეიძლება ძალიან დაგჭირდეთ ეს მეთოდი თქვენ. Ტაროს გაშლა, მოდელირებული გაშლა, დაკარგული ნივთის პოვნაზე, აი ასე ხდება ნივთის პოვნა ტაროს მიხედვით. Სხვათაშორის აი ეს გაშლა შეიძლება ადამიანზედაც განხორციელდეს, აი ასეთი გაშლა, ტაროს გაშლა, დაკარგული ადამიანის პოვნაზე. Ese შეიძლება. Პირველი. Ნივთი დაიკარგა საკუთარ ბინაში, სადაც ცხოვრობთ. Ну, ხო შეიძლება საწოლის უკან იყოს გადავარდნილი. Შეიძლება, ან ბალიშის ქვეშ იყოს, ან საბნის ჩიხოლში იყოს შევარდნილი. Ან გარდერობის ქვეშ იყოს შევარდნილი. Ну, რამდენი ადგილია სახლში, ხო? Მეორე. Მეგობართან დაგჭათ. Ეს არის ჩემი ვარიანტები. Მეგობართან დაგრჩათ. Თქვენ შემთხვევაში იქნება თქვენი ვარიანტები, სადაც მოძრაობთ, სადაც ყოფილ ხართ მაგალითად დღეს, გუშინ, ერთი კვირის წინ და დაიკარგა. Და თქვენს ვარიანტებს წააყენებთ. Მესამე. ნივთი დაიკარგა სტომატოლოგიურ კაბინეტში. ხო შეიძლება სტომატოლოგთან იყავით. Მეოთხე. ნივთი დაიკარგა ღამის კლუბში. Ან დასასვენებელ პარკში, მაგალითად თუ თქვენ იყავით დასასვენებელ ვაგის პარკში, ან სადმე თუ იყავით. Მეხუთე. Ვინმე ხომარ მოიპარა. აი ეს ვარიანტიც დავუშვათ და მისტიურად დაიკარგა. მისტიურად დაიკარგა ეს მეექვსე, რომელზედაც გესაუბრეთ. როდის ხდება ეს მისტიურად დაკარგვა? როცა ვამბობთ რომ ჩამჩაყლაბა თუ მიწამ. აი გაურკვევლობაში რო ხართ. Პირველი საკუთარ ბინაში დაიკარგა. Აბა ნახოთ, რამდენად დაიკარგა საკუთარ ბინაში? Არა. Არა. Არ არის ეს ვარიანტი. Მეორე.
მეგობართან ხომ არ დაგრჩათ, მეგობართან დაიკარგა. ვნახოთ მეგობართან. მეგობართან. Სავარაუდოდ მეგობართან. Სავარაუდოდ მეგობართან, სადაც იყავით რამდენიმე ადამიანი. Da, aba vnachot kidev damat ebit informatsia. Ibatona, megobartan. Da, ekhla tken ukve gaixsenebt. Gaixsenebt romel megobartan iqavit bolos. Da, nu ik moikitkhavt. Itsit rogor unda tkvat, ai tkens megobars rogor unda utkhat. Ak damrcha. Ak damrcha. Kitkhvis nishit ki ara, rom ak damrcha? Ara. Unda utkhrat ak damrcha. Ai ese. Da, ubraut ucan agar daihevend, da, camu acenen, da, ușa tuzuir pasinivtia. Ai ase, aseti pom, aseti kitwiti forma unda condet. Ak damrcha, aise. Kitsebi trutkwen darts munebuli hartrom ik dakchat. Moglet aiseti ico, cunit revandeli gashla, modeli rebuli, daros sajaro gashla, da garguli niftis povnaze. Kidevše gaxenet, aseti metodit, sheidzleba, da garguli adamianis povnaz. Magram. Magram, როგორც არაფერში არ არსებობს 100%-იანი გარანტია, ისე აქაც მე ვერ ვიძლევი 100%-იან გარანტიას. Კარგით, შემოკარგებო, აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ისე მოკლედ მინდოდა მეჩვენებინა და მესწავლებინა თქვენთვის დაკარგული ნივთის პოვნა, როგორ ხდება ტაროს მიხედვით. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, მისმინეთ. Გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Madlereba შეგიძლიათ გამოხატოთ როგორც დალაიქებით, ასევე ფინანსური, ასე ვთქვათ, რაღაცა რაოდენობის თანხის გაღებითაც. Რა თქმა უნდა, ეს სურვილისამებრ. სურვილისამებრ. Ანგარიშის ნომერი მითითებულია ვიდეოს ქვემოთ. Აი მაგათაც ზოგს ისე მოსწონს ეს ჩემი ვიდეოები, რომ უნდა რომ გამოხატოს ეს მადლიერება ფინანსურად, მატერიალურად. Mistuis arari sakmarisi ais marto dalaikeba virtualurat. Kho, ai ase. Kargit shemokargebo, visats mogesuroebat personalurat aros kartis gashla, shegizliat damireko dammesijot da vtkvat dros saati da tkventvis gavshalot taro tkvensave shekitvebze. Tkvenive chartulobit. Shegaxsenet chems telefonis nomers 599577383. Vimeoreb 599577383. Ამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Შეგახსენებთ, ძველი Facebook-ი აღარ გვაქვს. Ამიტომ იმ Facebook-ზე, ვინც იყავით ჩემი მეგობრები, გადმოდით ახალ Facebook-ზე. Მისამართი წერია ვიდეოს ქვემოთ. ტაროს სამყარო ან ტაროს გვერდი. Აი ასეთნაირად. Გამომიგზავნეთ დამეგობრება, დაგიმატებთ და გავაგრძელოთ ურთიერთობა. Ორი წელია ერთად მოვდივართ და ყოველ თქვენთაგანი ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი. Მოგეთ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.